ხდება. ყვარლის მუნიციპალიტეტის საკრებულომ გამგებელი დავით ქევხიშვილი თანამდებობიდან გადააყენა, საკრებულოს ხდომა დახურული იყო. გამგებლის მოვალეობის შემსრულებლად მისი მოადგილე მალხას ხიზანიშვილი დაინიშნა. თავად დავით ქევხიშვილს და მასთან ერთად დაკავებულ 17 პირს სასამართლო პროცესი გურჯაანის რაიონულ სასამართლოში ამ წუთებში მიმდინარეობს. დაკავებულებს ბრალად პოლიციელის კანონიერი მოთხოვნის დაუმორჩილებლობა და ხულიგნობა ედებათ. ყვარლის გამგებელი დავით ქევხიშვილი წრილმანი ხულიგნობის ბრალდებით რამდენიმე საათის წინ დააკავეს. მასთან ერთად სამართალ დამცველებმა კიდევ 17 პირი აიყვანეს, მათ შორის რამდენიმე სოფლის რწმუნებული და ქართული ოცნების აქტივისტები. დაკავება ინციდენტს მოჰყვა, როდესაც ყვარლის გამგებლის დავით ქევხიშვილის მხარდამჭერები ნაციონალური მოძრაობის წევრს თამას გუგუშვილს სიტყვიერად დაუპირისპირდნენ და კვერცხები ესროლეს. გავრცელებული ინფორმაციით სამართალ დამცველებს რამდენიმე საათის განმავლობაში გამგებლის კაბინეტი დაკავებული ჰქონდათ და მოქალაქეებს შესვლის საშუალებას არ აძლევდნენ. საპასუხოდ ქევხიშვილის მხარდამჭერებმა და ქართული ოცნების აქტივისტებმა ყვარლის საკრებულოს თავმჯდომარის კაბინეტის კარი აჭედეს. გამოხდა პირიქით, თვითონ არიან აგრესიულები და ჩვენ გავყავებენ აქეთ. არაფერი ინციდენტი უთხარი, რომ არასწორს აკეთებენ არა ადამიანს და არა კაცს და მაგაზი აქვს. იმათი მხრიდან არის ჩემს მიმართ ფიზიკური ზეწოლა. სადმი? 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 გაჩენ ერთი წამი. აი დაცო საცახვალ და ტიროში საუკული. ნაციონალიზმი. ბედია. ნაციონალიზმი. ხალი კაშია. რაუშ, რაუშ, გობა, რაუშ. პრობლემი გამძლეო. კარე თვითდექი ჩვენთვის არავის არაფერს არ ვეუბნებოდით და დაიჭირეს უყურლენ და პოლიციაში აიყვანეს და როგორც იყვნენ ნაციონალების გვერდზე, ისევ ნაციონალების გვერდზე არიან და ისევ ნაციონალების ინტერესებს იცავენ. პარტიის დამფუძნებელია ყველა აბსოლუტურად დაკავებული, პოლიციაბჭოს წევრები არიან დაკავებულები, გაურკვეველი ბრალდებით. არსე გეუხიშვილი ხო საერთოდ გაურკვეველი ბრალდებით არიან დაკავებული? გადაიცეს. არ შეიძლება ეს ქართული ოცნების ქურქი და ცდილობენ ახლა რომ მოვიდნენ სათავეში. ამას ჩვენ არ დაუშვებთ. ჩვენს გამებზე მოუწევთ გადავლა.